მე მიხარია რომ დღეს მოგვეცა შესაძლებლობა მივიღოთ მონაწილეობა და გავაკეთოთ ორგანიზება ადგილობრივ ძალებთან ერთად ბუნებრივი ამ ძალიან საინტერესო და ისტორიულ დღეს მუნიციპალიტეტის გამგეობის დიდი სურვილი იყო რომ ამ დღეს მისცემოთ და განსაკუთრებით საზეიმო მნიშვნელობა და ეს დამკვიდრდეს ამიერიდან მუდმივად ახალციხის ისტორიაში და ჩვენ ადგილობრივი შემოქმედებითი ჯგუფები რა თქმა უნდა დიდი ძალით ჩავრთეთ ისინი ძალიან საინტერესო მომღერლები და მოცეკვავეები არიან ამასთან და ერთო სასიამოვნო ფაქტი რომ დღეს აქ დაჯილდოვდება ახალციხის საპატიო მოქალაქის საპატიო წოდებით სამი ძალიან საყვარელი ქართველი ხელოვანი ეს არის ბატონი თემურ ჩხეიძე ბატონი ვაჟა აზარაშვილი ბატონი თემურ ყვითელაშვილი და გამართება ბატონ ვაჟა აზარაშვილის შემოქმედებითი საღამო რომელიც პრაქტიკულად იქნება ისეთივე საინტერესო და მომწყვლის მომცველი როგორიც ეს იყო თბილისში მისი ვარსკვლავის გახსნის კონცერტის დროს ასე რომ მე ვფიქრობ რომ დღეს ჩვენ ძალიან ბევრ ურთიერთსიამოვნებას მივიღებთ შემთხვევით ძალიან დიდი პატივია დღეს აკოფნა მე სარგებლობ შემთხვევით და ყველა ახალციხის მიულოცა დღევანდელი დღე შემთხვევით ძალიან ამაღელვებელია დიდი პატივია ის წოდების მიღება რასაც ქვია საპატიო ახალციხელობა კიდევ ის უნდა გითხრათ რომ мама დაიბადა აქ და 95 წელს ასაკში გარდაიცვალა და 40 წელი იცხოვრა აქ ჩემამშობლობა აქ იქორწინეს წარმოიდგინეთ ახლა შემთხვევით ასრჩავს ეს ქალაქი და უნდა გითხრათ ეს ძალიან ამაღელვებელია და უბრალოდ შარშანძი როცა ჩავატარე კონცერტი თელი კონცერტი ასრულებული ვიკრავდი იმიტომ რომ ჩემთვისაც ჩემი შოუ-ცხონებული მშობლები იყვნენ და შეიძლება ჩემი ახალი ალბომიდან შესრულდება ჰერიო ბიჭებოს ჩემებური ვერსია რომელიც პრემიერა შედგება აქ მე პირობა მივეცი ახალციხელებს და ჩემს სიტყვას არ გავტეხ რაც გამიტეხავს არასოდეს და დღეს ვასრულებ პრემიერას ჩემი ახალი ალბომიდან და შემდეგ ოქტომბრის თვეში ალბათ ჩამოდიოდა სოლო კონცერტი და აქ თელი ალბომის პრეზენტაცია ექნება ასე რომ საგოლო შემთხვევით და ყველა სულოცა და ჩემთვის ძალიან ამაღელვებელია და ძალიან საპატიოა ყო. мама ჩემი შალვა აზარაშვილი სწორედ რაბაჩი დაიბადა და ბავშვობის წლები გაატარა აქ. ამიტომ ჩემთვის ზამშობლიური ეს ხარ, აქედანა ვარ წარმოშობილი. და ეს საპატიო წოდება ბევრ ამას ნიშნავს ჩემთვის. სტიმულია და მიხარია რომ ჩემი კუთხის ხალხს ვახსოვა. მართლა მე თბილისში დაიბადე, მაგრამ ძირი ხაქედანა მაქვს. და რა ვიცი მადლობის მეტი რამე თქმის ჩვენ ჩამოვიყვანეთ მომღერლები რომელიც ჩასულნი ჩემ სიმღერებს და შევეცდებით რომ აი ეს სიხარული მეც მომღერი ვარ გამოვხატო აი ამ ჩემი სიმღერებით და ჩემი გულწრფელობით რომელიც ამ კუთხესთან აკავშირებს ჩემ მშობლიურ კუთხეს პირველ რიგში მოგესალმებით პატრიცემულო სტუმრებო, მოგილოცავთ დღევანდელ დღეს, წმინდა შალვა ახალციხელის სცენების დღეს, მოგილოცავთ ახალციხელობას. მინდა დიდი მადლიერების გზნობით თქვენი სახელით მიულოცო ჩვენს საპატიო სტუმრებს და მათ თქვენი სახელით გადავწეთ საპატიო ახალციხელის მოქალაქის საპატიო წოდება. ჩვენ ახლა სამნივარ და რიგრიგობით გადავწევთ თქვენის ნებართვით. ბატონ ვაჟა აზარაშვილის ახალციხის მადლიერი მოსახლეობა გილოცავთ და გაჯილდოვებთ ახალციხის საპატიო მოქალაქის წოდებით. მეც მოგესალმები ყველა ახალციხელს გილოცავთ დღევანდელ დღეს. ყველამ ვიცით ეს დღე რა მნიშვნელოვანია ახალციხელებისთვის და მე თქვენი სახელით გადავცემ ბატონ თემურ ჩხეიძეს ახალციხის მოქალაქეობას. მოგესალმებით მეც გილოცავთ ახალციხობას ამ ბრწყინვალე დღესასწაულს და თქვენი ნებართვით ახალციხის საპატიო მოქალაქის წოდებას გადავცემთ უდიდეს შემსრულებელსა და მუსიკოს ბატონ თემურ ყვითელაშვილს. ხარია რომ мама ჩემის იმედები ალბათ გავამართე რომელიც აიქ სწორედ რაბაჩი დაიბადა მადლობა მას რომ ეგეთი ამზადდა და ეგეთი ვარ დღეს მოყვარული ჩემი საკალ ჩემი საკ ჩემი მეგობრები ჩემი კუთხის დიდი მადლობა